ალბათ უკვე ყოველთვის ცნობილია ეს პატარა ყუთი, ეგრეთ წოდებული ყულაბა, სადაც შეგიძლიათ შეეგროვოთ 10,000-მდე. აწერი აქ ციფრები და რა რაოდენობასაც ჩააგდებ, იმას გადახაზავ და შემდეგ საბოლოო ჯამში შეგროვდება 10,000. შევაგროვე უკვე, დამჭირდა სადღაც 3-4 თვემდე, როცა მრჩებოდა ზედმეტი ფული, რაც არაფერში ხარჯავდი, ეგრევე ვაგდებდი ხოლმე აქ და თითქმის 90% მგონი 100 ლარიანებად მაქვს შევსებული, ასე რომ ახლა უნდა გავხსნათ ამ ვიდეოში და დამიწერეთ კომენტარებში, რამდენს ფიქრობთ, რომ იქნება შიგნით, რადგან 10,000 გადაცელილი ვარ, უეჭველი ვიცი, რადგან გადახაზოს რომ მორჩი, შემდეგ კიდევ ვყრიდი რაღაც გარკვეულ ფულს. ასე რომ მოდი ვნახოთ. აი როგორც ხედავთ, გატენილი არის და ვეღარ ვყრიდი ფიზიკურად, ასე რომ გახსნა მომიწია. კაი, რომ აღარ ვილაპარაკოთ ბევრი, მოდი გავხსნათ. რა ვქნა, დავამტვრიო ჩაქუჩი მოვიტანო თუ გადავხსნა თუ რა გავაკეთო, არ ვიცი. ამიტომ უკან შევამჩნიე მეგობრებო, რაღაცა წკაპები ვით აქ და ალბათ ეს უნდა ავხსნა. მზად ხართ? ალაიქეთ და დამიწერეთ, რამდენს ფიქრობთ, რომ იქნება შიგნით და ერთად დავითვალოთ. მგონი ვხსნი. ოპა, ჩემი კაი, რას იძახი? 10,000-ზე მეტი არის აშკარად. ახლა იქნება ტვინის ჭამა ამის დათვლა. მოკლედ, დავითვლი და დაგიბრუნდებით, რამდენი იქნება ერთად ვნახოთ. მოკლედ ესე გამოვიდა, შევაგროვე, დავთვალე და დამიწერეთ რამდენი იქნება, აბა. ვიზუალურად რო შეხედოთ. სულ მინდოდა გამეკეთებინა რატომღაც არ ვიცი. როა გამოვაცხადოთ რამდენია რაოდენობა. 3 2 1. აქ არის 11,870 ლარი. აბა ვნახოთ რამდენად ახლოს იყავით. და ბარაქა მოგცეთ ღმერთმა.